პოლიტიკურ თემებს და ასევე მოლაპარაკების პერსპექტივას განვიხილავთ ჩვენ სტუმართან ერთად ნიკოლოზ სამხარაძე, მართველი გუნდიდან ჩვენ კითხვებს უპასუხებს. მოგესალმებით ნიკოლოზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სალამშვიდობის. Modit დღეს გლოვის დღეა პირველ რიგში და ამ ტრაგედიაზე საუბრით დავიწყოთ. Მე მინდა წაგიკითხოთ ციტატა კარლ ჰარცერის განცხადებიდან. Ეს ტრაგედია კიდევ ერთხელ შეგვახსენებს თუ რა შედეგი მოაქვს გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვას და რამდენად აუცილებელია რომ სასწრაფოდ გაძლიერდეს თანამშრომლობა და კონფლიქტის მოგვარებაზე მიმართული ძალისხმევა. Სასწრაფოდ გაძლიერდეს თანამშრომლობა, რას ნიშნავს? Ანუ რა მიმართულებით არის ჯერ კიდევ გასაძლიერებელი ქმედება და როდის შეიძლება დადგეს ეს პროცესი? Პირველ რიგში მე მინდა მიუსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს და ასევე მინდა მიუსამძიმრო სრულიად საქართველოს. Ეს მართლაც ძალიან ტრაგიკული ფაქტი, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს რუსული ოკუპაციის სიმძიმეს. Მე მინდა ჩვენ საზოგადოებას უთხრა, რომ ეს დაკეტილი გადასასვლელები ადმინისტრაციულ საზღვარზე და ასევე საკმაოდ გართულებული მიმოსვლა იქ ჩვენს მოქალაქეებს უკრძალავენ ადმინისტრაციული საზღვრის მეორე მხარეს გადმოსვლას. ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მათ ფულს ძალავენ, ყველანაირად ავიწროებენ და სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ ამ ადამიანებმა ალტერნატიული გზების ძებნა დაიწყეს, რაც ამ ტრაგედიით დასრულდა. Ამიტომ ძალიან მძიმეა, ეს არის ის იმ ოკუპაციის შედეგი, რაც დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს. რაც შეეხება მოლაპარაკებებს, ეს მოლაპარაკებები სამწუხაროდ ოკუპანტ მხარესთან დიდი ხანია უკვე მიმდინარეობს, 13 წელია, მაგრამ ამ მოლაპარაკებებს რეალური ხელშესახები შედეგი არ მოაქვს. კი არის რაღაცა შემთხვევები, როდესაც იგივე ვთქვათ პატიმრების განთავისუფლება ხდება, იქ ძალიან მცირე ხნით შეიძლება ჰუმანიტარული დერეფნები იხსნება ხოლმე, მაგრამ ეს ერთგვარი გამონათებებია იმ ძალიან მძიმე ვითარებაში, რომელიც გვაქვს და ეს პროგრესი სამწუხაროდ მოლაპარაკებებში ჯერჯერობით არ არის. ეხლა ეს პროცესი განსაკუთრებით საინტერესო და აქტუალური, იმიტომ რომ ჩვენ მთელი სამყარო ვცხოვრობთ პანდემიის პირობებში. Და ის პუნქტები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს ამ მდგომარეობას კიდევ უფრო ურთულებს, ის წესები, რომელიც აქვს ოკუპანტებს დაწესებული ადმინისტრაციულ საზღვარზე, პლუს ამას ემატება საკარანტინე პერიოდი, რომელიც მათ ადმინისტრაციული საზღვრის გადმოლახვის შემდეგ უწევთ. ეს ერთ-ერთი დამატებითი ფაქტორია, რის გამოც ჩვენი მოქალაქეები ცდილობენ შემოვლითი გზით ისარგებლონ. ხომ არ ფიქრობს ხელისუფლება, ოფიციალური თბილისი, რომ გადახედოს გადაწყვეტილებას ამ საკარანტინო, ხუთდღიან საკარანტინო სივრცესთან დაკავშირებით? Მე არ ვიტყოდი, რომ ეს არის მთავარი პრობლემა. არა, მთავარი არა, მაგრამ ეს დაემატა. ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დამატებით შეიძლება მეათე ხარისხოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ გადასასვლელები არის დაკეტილი და საქართველოს მოქალაქეებს, ანუ გალში მცხოვრებ მოქალაქეებს რეალურად შეზღუდული აქვს გადმოსვლის უფლება. თუმცა ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, ეხა ეს რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია, თავის დროზე ეს პუნქტი გაჩნდა იმიტომ რომ აფხაზეთში იყო ძალიან რთული ვითარება პანდემიასთან დაკავშირებით. შესაბამისად იქ ძალიან ცოტა ტესტი კეთდებოდა 1-24 საათის განმავლობაში და შესაბამისად ამ ტესტებიდან ძალიან მაღალი იყო მაჩვენებელი. ანუ კოვიდ ვითარება აფხაზეთში ბევრად უფრო მძიმე იყო ვიდრე დანარჩენ საქართველოში. შესაბამისად ეს პუნქტი გაჩნდა სწორედ ამიტომ, რომ იქიდან დამატებით არ შემოსულიყო ეს პანდემიის, ანუ დაავადებული ადამიანები. თუმცა ჩვენ როგორც გუნჩი პირველადი განხილვა იყო ამასთან დაკავშირებით და ალბათ ძალიან მალე საკოორდინაციო საბჭოზე დადგება ეს საკითხი, რომ ეს შემსუბუქდეს უფრო ჩვენი მოქალაქეებისთვის, აფხაზეთში მცხოვრები მოქალაქეებისთვის დანარჩენ საქართველოში გადმოსვლის წესები. ძალიან კარგია ეს, იმიტომ რომ მე გეთახმე ეს არ არის პირველი და მთავარი, ასე ვთქვათ, პანდემიამდეც ჩვენი მოქალაქეები, რომელთაც აქვთ არა აქვთ პირობები იქ ყოფნის, ცხოვრების კარგად, სრულფასოვნად ცხოვრების, მათ უწევთ შემოვლითი გზით სარგებლობა და ბევრჯერ სამწუხაროდ ბევრჯერ მომხდარა ტრაგიკული შემთხვევები მსგავსი შემოვლითი გზებით სარგებლობისას. მაგრამ ეს ერთ-ერთი დამატებითი შემაფერხებელი და კიდევ ერთი საკითხია, რის გამოც ჩვენ მოქალაქეებს შემოვლითი გზით სარგებლობა უწევს. ძალიან კარგი იქნება, თუ კი ხელისუფლება ამაზე რაიმე სხვა გადაწყვეტილებას მიიღებს. მოდით ახლა პოლიტიკურ თემებს შევეხოთ.
მოლაპარაკებების პროცესი. დღეს მართული გუნდის წარმომადგენლები, როდესაც აფასებდნენ მოლაპარაკების ამ პროცესს პერსპექტივას, საკმაოდ ოპტიმისტური განცხადებები კეთდებოდა მომავალ კვირასთან დაკავშირებით. რამე შეიცვალა, რადგან ასეთი ოპტიმიზმი გაუჩნდა ხელისუფლებას მომავალ კვირაზე? Პირველ რიგში მე მინდა ბოდიში მოუხადო საზოგადოებას, რომ ჩვენ გვიწევს უკვე ამდენი თვეა, მეხუთე თვეა ამ მოლაპარაკებებზე საუბარი, აი ამ ხელოვნური პოლიტიკური კრიზისის შესახებ საუბარი, ვინ შემოვა პარლამენტში, ვინ არ შემოვა. ამით მთელი საზოგადოება ალბათ ძალიან დაიღალა და მე მგონი აღარ უნდათ ამ თემაზე მოსმენა. თუმცა რაც შეეხება ამ სიახლეებს, პრინციპში ჩვენ გაცხადებული გვაქვს და საჯაროდ ვთქვით ეს, რომ დანიელსონის დოკუმენტი უნდა იყოს ის დოკუმენტი, რომლის ირგვლივაც უნდა მოხდეს შეთანხმება. ბოლო დღეებში ჩვენ ვისმენთ სხვათა შორის რამდენიმე პოლიტიკური პარტიისგან, რომ ისინი მზად არიან გააგრძელონ ამ დოკუმენტზე მუშაობა. შესაბამისად ეს ჩვენში აღძრავს იმედებს იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ჯანსაღად მიუდგებიან ამ საკითხს. შეგიძლიათ დაასახელოთ, ჩვენ კი ვისმენთ ამ კომენტარებს, მაგრამ ვის მხრიდანაა გაგიჩნდათ ესეთი? კი ბატონო, არაფერი დამალული და ეს არ არის, დაფარული არ არის. სტრატეგია აღმაშენებელმა თვითონ განაცხადა საჯაროდ, გირჩმას თვითონ განაცხადა საჯაროდ, ლელოს პოზიციაც ცოტა შერბილდა, მე მგონი, რასაც ვისმენთ. ამიტომ არა რადიკალური ოპოზიცია ის ნაწილისგან ჩვენ ველით, რომ ისინი გადმოდგავენ კონსტრუქციულ ნაბიჯებს და დანიელსონის დოკუმენტის ირგვლივ შეიძლება მოხდეს შეთანხმება. ანუ დარჩა ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, ნუ ევროპულ საქართველოში გარკვეული პროცესები მიმდინარეობს დღეს ვნახეთ. დანარჩენ პარტიებთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ მოლოდინი, რომ შეიძლება შეიცვალოს ვითარება. კი, ეს ამის ამ მოლოდინის საფუძველს გვაძლევს ის განცხადებები, რომლებსაც ისინი უკანასკნელ დღეებში საჯაროდ აკეთებენ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ევროპული მედიაციის გაგრძელება აღარ იქნება საჭირო? ასეთი რამ შეიძლება? მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში როდესაც აკეთებენ განცხადებას, ისინი საუბრობენ, რომ ჩვენ მზად ვართ მედიაციისთვის, უნდა წამოვიდეს კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, სურვილი საქართველოდან, ქართული პოლიტიკური სპექტრიდან და შემდეგ ისინი მზად არიან კიდევ ერთი რაუნდისთვის ჩამოვიდნენ და კიდევ ერთხელ დასვან მოლაპარაკებთ მაგასთან პოლიტიკური მხარეები. კი ბატონო, ანუ მზაობა უნდა დაფიქსირდეს მეორე მხრიდანაც და თუ ამ მზაობის თუ ესეც მზაობა იქნება, მაშინ აქვს აზრი, რომ ევროპელი მედიატორი კიდევ ერთხელ ჩამოვიდეს საქართველოში. თუ ასეთი მზაობა არ იქნება, მაშინ მის ჩამოსვლას, რა თქმა უნდა, აზრი არ იქნება. თუმცა, კი ბატონო, მზაობა გასაგებია. თუ მოხდა შეთანხმება, ანუ თქვენ როგორც გამოთქვამთ მოლოდის მომავალ კვირას გარკვეულმა პოლიტიკურმა ძალებმა უკვე ღიად განაცხადეს და სრულად გამოთქმეს, რომ ამ დოკუმენტს შეუერთდნენ და თანხმობა განაცხადონ, მედიაცია იქნება და კიდევ ერთი რაუნდი შედგება? არა, ეს ანუ თუ მოხდა შეთანხმება და ხელი მოვაწერეთ, მაშინ მედიაცია რაღაც საჭიროა. მიუხედავად იმისა, რომ ნაცმოძრაობა და ევროპული საქართველო ნაცმოძრაობას და ევროპულ საქართველოს ღიად აქვს გაცხადებული, რომ ისინი ამ დოკუმენტს ხელს არ მოაწერენ. შესაბამისად, არ ვიცი, მედიაციას თავისი რესურსი ამ მიმართულებით, მე მგონი, ამოწურული აქვს, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა, ამ ევროპელის წარმომადგენელმა და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც იყო ამაში ჩართული, მათ წარმოადგინეს დოკუმენტი, რომელიც, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მისაღები უნდა ყოფილიყო ყველა მხარისთვის და ყველა მხარე ამ დოკუმენტში უნდა წასულიყო კომპრომისზე. თუმცა ეს თავდაპირველად ყველამ განაცხადეს უარი, თუმცა დღეს ხედავთ, რომ რამდენიმე პარტია უკვე აცხადებს, რომ მათ ისინი მზად არიან, რომ გააგრძელონ. რაც შეეხება ნაცმოძრაობას და ევროპულ საქართველოს, ისინი ამ დოკუმენტს ხელს არ აწერენ. კი ბატონო, თქვენ განაცხადეთ ახლა, რომ ძალიან ბევრი თვეა საუბრობთ ამ მოლაპარაკებებზე და ფაქტობრივად ყველა სხვა საკითხი მეორე პლანზე არის გადაწეული. მაგრამ ჩვენ ასევე გვესმის ჩვენი დასავლეთიდან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებების განცხადებები, შეშფოთება, წუხილი ამ ჩიხურ სიტუაციაზე. მაგალითად, დღეს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის პოზიცია მოვისმინეთ, რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიული ღირებულებების დაცვა, როგორც ნატოში გაწევრიანების ძირითადი პირობა და რომ ის საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარებით ღრმად შეშფოთებულია. ვიდრე ჩვენ ამ შიდა მოლაპარაკებების პროცესით ასე ვართ დაკავებულები და ყველაზე დიდ დროს ამას ვუთმობთ, ასეთი განცხადებებით ხომ არ ვაფერხებთ ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს? რაიმეს ხელს ხო არ უშლეთ? ფიქრობს ამაზე ხელისუფლება? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, და პრინციპში ეს ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი, რომელიც შექმნილია, დიდწილად აფერხებს ჩვენს ინტეგრაციას ნატოში და შემდგომ ჩვენს გეგმას, რომ 2024-ში შევიტანოთ
განაცხადა ევროკავშირში წევრობაზეც. Რა თქმა უნდა, არავის არსურს ისეთი ქვეყნისთვის კანდიდატობის სტატუსის მინიჭება, რომელშიც მართველი ძალა და ოპოზიცია ვერ თანხმდებიან ელემენტარულ რამეზე, რომ პარლამენტში მუშაობა არის დემოკრატიის მთავარი საწინდარი. Ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს აფერხებს ჩვენს ინტეგრაციას. Სწორედ ამიტომ არიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები შეშფოთებულნი, რომ ისინი, ვინც ჩვენ მხარს გვიჭერენ, ისინი ძალიან კარგად ხედავენ, რომ ამ კრიზისის შედეგად ქვეყანა შეიძლება ვერ წავიდეს წინ ევროატლანტიკური და ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Სწორედ აქედან გამომდინარეობს მათი ასეთი სურვილი, მათი მედიაცია, სხვათა შორის, ხა ევროკავშირი ზოგადად ასეთ შიდა პოლიტიკურ კრიზისებში არ ერევა ხოლმე. Და ის ფაქტი თვითონ, რომ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა გამოაგზავნა თავისი წარმომადგენელი, პირადი წარმომადგენელი, რომ ეს პოლიტიკური კრიზისი მოეგვარებინა საქართველოში, ეს ძალიან ნათლად მეტყველებს იმ მნიშვნელობაზე, რომელსაც ევროკავშირი და ზოგადად ჩვენი დასავლელი პარტნიორები ანიჭებენ საქართველოს. Და ეს ყველაფერი ხდება, არ დაგავიწყდეთ იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ჩვენ გვაქვს რეგიონში, გულისხმობ არა მარტო ჩვენს, ასე ვთქვათ, უშუალო რეგიონ სამხრეთ კავკასიას, არამედ შავიზღვისპირეთის რეგიონს და ზოგადად აღმოსავლეთ ევროპას. ამიტომ ეს ჩვენ თუ არ გავითვალისწინეთ ყველამ და თუ ეს რაღაცა მართლა უაზრო ჩაჯინებები და ჭირვეულობა გვერდზე არ გადავდეთ, მაშინ ძირითად პრობლემებს და ძირითად გამოწვევებს და საფრთხეებს, რომელიც ჩვენ გვაქვს, ნაკლებ ყურადღებას მივაქცევთ და ვიქნებით დაკავებული ამ პარტიული დაპირისპირებით. გათვალისწინებებზე როცა ვსაუბრობთ და ჩვენს ევროპულ პერსპექტივაზე, აქ უკვე გაჩნდა ერთგვარი განცხადებები შესაძლო დაფინანსების შეფერხებასთან დაკავშირებით, იგივე მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით არსებობს ესეთი პრობლემა ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის წუხილი ხელით სასამართლოების საკითხზე, განსაკუთრებით ზენის სასამართლოს მოსამართლე და დანიშნვის წესთან დაკავშირებით. Შემდეგ უკვე განიმარტა, რომ ეს იყო რაღაცა კომუნიკაციის პრობლემა. რას ნიშნავს კომუნიკაციის პრობლემა? იმიტომ რომ ევროპიდან ჩვენ გარკვევით გვითხრას, რომ ეს წესი არ არის თანხვედრაში ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან. კი ბატონო, გეტყვით. ანუ ცოტა უკან რო წავიდეთ ისტორიაში. ეს წესი შეიცვალა გასული წლის 30 სექტემბერს, თუ სწორად მახსოვს. ანუ წინა მოწვევის პარლამენტმა ბოლო სესიაზე მიიღო კანონი ამ წესში ცვლილების შესახებ. ამის შემდეგ დაახლოებით ერთი კვირის თავზე გამოვიდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. შესაბამისად, წინა პარლამენტს სამუშაო უკვე დასრულებული ჰქონდა, ის ვეღარ შეიკრიბებოდა, ამიტომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციების ნაწილის გათვალისწინება წინა პარლამენტის მიერ ვერ მოხდა. ამ მოწვევის პარლამენტმა ორი კვირის წინ შეიტანა ზუსტად ის ცვლილებები, რასაც ვენეციის კომისია ითხოვდა. შესაბამისად, ეს ძალიან მარტივი გადასამოწმებელია ნებისმიერ ადამიანს, და არ არის აუცილებელი იურისტი იყოს ეს ადამიანი, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აიღოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები და შეადაროს იმ ცვლილებებს, რაც ცვლილებებით ჩვენ გვაქვს ახლა კანონში. ეს განცდა უნდა ქონდეთ ალბათ პირველ რიგში ევროპელ პარტნიორებს, რომელიც ასე მიგვითითებენ. გარდა ამისა, მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით დავასრულებ თუ შეიძლება იმ ნაწილზე, მეორე ნაწილზე, რომელიც დაფინანსებას ებმის. ეს არ არის ახალი, ასე ვთქვათ, დათქმა. ეს დათქმა შემოვიდა ჯერ კიდევ 2020 წლის დასაწყისში, როდესაც ნათქვა მიიყო, რომ მეორე ტრანში მაკროსაფინანსო დახმარების საქართველოსთვის მეორე ტრანში გადმოირიცხებოდა მას შემდეგ, რაც ვენეციის კომისიის რეკომენდაციები იქნებოდა შესრულებული. ანუ რეკომენდაციები არის გათვალისწინებული და თქვენ ევროპელ პარტნიორებს ამ შესახებ უკვე შეატყობინეთ? კი ბატონო. კი. კარგი, მე ჩვენ დრო ეწურება და ბოლო კითხვა აუცილებლად უნდა გკითხოთ უკრაინაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პრობლემა ჩვენთვის საერთოა, ჩვენ და უკრაინის, ეს არის რუსეთი. რუსეთის ჯარი უკვე მობილიზებულია უკრაინასთან. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა საფრთხეა ჩვენთვის ელჩთან დაკავშირებული საკითხი რა ეტაპზეა?
როგორც მე მაგალითად თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ვარ კონტაქტზე ჩემს უკრაინელ კოლეგასთან, რადას საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარესთან და მისგან ვიღებ ინფორმაციას იმაზე თუ რა ხდება უკრაინის საზღვრებთან და მათ შორის ყირიმში. იქ ჯერჯერობით მიმდინარეობს ჯარების მობილიზაცია საზღვრებთან, ასევე არის ნიაღვარი დეზინფორმაციისა რუსული მხრიდან, რაც იძლევა იმის მოლოდინის საფუძველს, რომ რუსეთი გეგმავს რაღაც სახის სამხედრო პროვოკაციას. თუ ეს მართლაც ასე მოხდა და თუ სამხედრო მოქმედებები დაიწყო, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს როგორც უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობაზე და სუვერენიტეტზე ზოგადად, ასევე მთლიანად მთელი შავი ზღვის რეგიონის. რამდენიმე მაღალჩინოსანი მაგალითად უკრაინას დაემუქრა იუგოსლავიზაციით, დაშლით და ასე შემდეგ. ეს ჩვენთვისაც არის ძალიან დიდი პრობლემა და ჩვენ ამ შემთხვევაში ერთად უნდა დავდგეთ უკრაინასთან, იმიტომ რომ უკრაინის უსაფრთხოების პრობლემა და საქართველოს უსაფრთხოების პრობლემაა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. გამოვთქვათ იმედი, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება. ნიკოლოზ სამხარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეები დაგებრუნდებით, დაგველოდეთ.